დღეს ავტორბოლაში იძლოთ. საავტომობილო სპორტის ფედერაციის ახალი პრეზიდენტი ყავს. სათვალთვალო კამერები, ვიდეო ჯარიმები და რა ხდება ავტორმეჩი. Rubricași autor bolot snobil sahaieptan ertat, gadatsemis stumari Vaho Mamaladze. Automobili Bentley Continental. Octombrie, Rustavi s-a ertășurit cu autodromul Chevy Gribet. Am jertat ar bolit gamu aramet federației președintei Sasarcheva. Sakartvelo sa automobilo sportis federației ahali președintei Haus. Patonișo ta abhazavam telma darbazma ertma dairchia. Canichiles uamravi sa gitri. Taigegma momovali sezoni. Vela monatiles sa șualeba conda daesva șekitua, ta miegu monatileoba clis tagegmoș. Bolos da sahelda sami vicepreședintit. David Chedlishvili, Otar Kavartviladze, ta Mevlut Meladze. Во-первых, я считаю, что произошло очень важное событие, эпохальное событие. Наконец-то мы объединились, наконец-то мы все сподвижники автоспорта, участники, спортсмены, команды стали вместе. Это открывает для нас колоссальные просто возможности для сотрудничества. Сильно можно достичь прогресса только когда, когда идешь вместе со всеми остальными. Это закон развития, и сейчас это произошло. Я безумно рад, причем не столько за себя и назначение, потому что для меня это, естественно, дополнительные затраты времени, сил, денег и так далее. Но я очень сильно рад за страну, за наших спортсменов, за наше общество. Потому что сейчас только в таком виде можно рассчитывать на серьезный результат. И я думаю, что в ближайшие годы мы это увидим. Здравствуйте, это символ Уридрея. Картул автоспорчи гардате хвис Дрея, мы все утходи. Ану, амдени ерта чекре били. Хвала царомат генли. По принципу, висацки Odinau, tavis tavi, odinau mainz. Tore aki ko xalqi bisa zalem beuriak tavis tavi. Ja xabjuli, amma sport zan tare bisus. Odinau mainz ki mizda xarja tavis tavi ko elai. Od kesak sarmod geneli. Da muhta nu esse gayerti ane ba zalem bis. Eti sorry mi martulu bis asbis nu. Amma smere anches pensi jdroga chuenebs. Prezidentat dasakhel da batun shota abkhazava. Da sarmod gine tavis gegmebi. Acea vicepreședinte, sami vicepreședinte, Heoleva, Misic Argenit Mohdaes, Esaris Datum Cedlișului, Otar Tavart Giladze, da, Tukeni Monamorcili, Heolud Meladze. Am originalul șenobași aris gantam sebuli și ne-am gansat pe tasa ministros Astormetis Centri. Modi și evide ce gândi dau nahotu pro tegalul. Ჩვენ ვიყოფებით ჩინა განსაკუთრებულ სამინისტროს A12-ის დეპარტამენტში, სადაც ჩემოდის სარები გადაუდებელი დახმარების და აქვე კონტროლდება ვიდეო ჯარიმები. Დღეს ჩვენ ვიმყოფებით A12-ის შენობაში. Როგორც მოგეხსენებათ, A12-ის ძირითადი ფუნქცია არის კრიზისული სიტუაციების მართვა. Აქვე ამ შენობაში განლაგებულია საპატრულო პოლიციის ის სამსახური, რომელიც ემსახურება რადარებს და ვიდეოკამერებს. Რადარი ავტომატურ რეჟიმში აფიქსირებს სიჩქარის გადაჭარბებას, აკეთებს სურათს და ეს სურათი შემდგომ ფიქსირდება აი აქ მონიტორებზე. Ოპერატორი, საპატრულო პოლიციის თანამშრომელი, ამ სურათის დათვალიერებისას აკეთებს შეფასებას. Არის თუ არა მანდ დარღვევა, არის თუ არა მანდ სიჩქარის გადაჭარბება ან სხვა სახის დარღვევა, ექვემდებარება თუ არა დაჯარიმებას, ეს თუ ის მძღოლი და მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად შეყავს ამ მანქანის ნომერი და მფლობელის მონაცემები ეგრეთ წოდებულ საჯარიმო ბაზაში. ბაზის ფუნქციიდან გამომდინარე, მძღოლს ეგზავნება
mobilul telefonze, și să bămisi SMS-i. Es ahalis servicia, es aris siahle, romelice se ghi camuigona, este tot ca patrulul poliției, imistuisrom, mzholi, igos, uket, informire buli. Imaze, tu rahteba mistaus, șeșala, tu ar șeșala, aris gadat stoma, tu ar aris, dađarim de batuara. SMS-i modis, automator regimit, tumca meminda kidevert helgan marto, isrom. Ჯარიმის გადახთის ვადის ათვლა იწყება არა SMS-ის მიღების წუთიდან, არამედ იმ დროიდან, როდესაც მძღოლი მოაწერს ხელს საჯარიმო ქვითრის ჩაბარებაზე. Კამერაში თუ ფიქსირდება მაგალითად მობილურზე საუბარი. Garda radarebisa, როგორც კი ბატონო, garda radarebisa, როგორც მე მოგახსენეთ, ჩვენ გაგვაჩნია თელს ქვეყანაში გაგვაჩნია 600-ზე მეტი ვიდეო დაკვირვების კამერა. Რომელთა ინფორმაცია ასევე მოდის აი ამ მონიტორებზე. Საჭიროების შემთხვევაში ვიდეო დაკვირვების კამერის გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია წავიკითხოთ მანქანის ნომერი, აქ თუ არა მძღოლს გაკეთებული ღვედი, საუბრობს თუ არა. ესე იგი ღვედის ფიქსირება. დიახ, საუბრობს თუ არა მძღოლი ტელეფონით და იმისთვის რომ მაყურებელს ნათელი წარმოდგენა შეექმნას აი ამ ვიდეო კამერების სერვისზე, მე გეტყვით რომ ჩვენ შეგვიძლია წავიკითხოთ მძღოლის ხელში სიგარეტის კოლოფის წარწერა. Ai da, ახლობით აი ესეთ დონეზე მუშაობს ვიდეოკონტროლის კამერა. Თვითონ მაჩვენებელი, რომელიც მაგალითად 70 კმ/სთ, ხო? დიახ. ნიშნული. Ai ვიცით რომ არის 15 კმ გადასტომა. Აი მაგ შემთხვევაში როგორ ხდება და რამდენად სამართლიანია მაგალითად 85 თუ გადავაცილეთ 2 ან 3 კმ იმისთვისაც 100 ლარი და მაგალითად ადამიანი რომელიც დაახლოებით 200 დაივლის იგივე ვაჟებშაველაზე. Diah, canonit gazerilia este 15 კმ/სთ-იანი норма, რომელიც შემოტანილია, შემოღებულია უпростоრეთ იმის გამო, რომ შეიძლება არსებობდეს მოწყობილობის ცდომილება, ანუ სპიდომეტრის ცდომილება განსაკუთრებით ძველ მანქანებზე, სადაც სპიდომეტრი მექანიკური ტროსით იყო შეერთებული, ესე იგი სავალნაწილზე, ხო? აი ეს არის ის პლუს 15 კმ, რომელიც გვაძლევს ესე იგი შეცდომის თავიდან აცილების საშუალებას. მეორე მომენტი არის ის, რომ ისევ კანონის თანახმად ჩვენ ვაფიქსირებ გადაჭარბებას, გადაცთომას და არა იმის რაოდენობას. Ჩვენ არ შეგვიძლია ვევაჭროთ მძღოლს იმაზე, რომ ჩვენ გამოგიწერთ, იცით რა, 100 კმ/სთ-ზე 100 ლარიან ჯარიმას გამოგიწერთ, 200 კმ/სთ-ზე 125 ლარიან ჯარიმას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დადგინდა და კანონში არის გაწერილი ესეთნაირად, რომ პირველი 0-ზე, უკაცრავად 15 კმ-იანი ზღვარის ზევით ნებისმიერი გადაცთომა ისჯება 100 ლარიანი ჯარიმით. საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე და მსოფლიოში აღიარებული მიდგომიდან გამომდინარე არის ორი დარღვევა, დარღვევის ორი ნაირსახეობა, რომელიც ყველა ქვეყანაში მოითხოვს მკაცრ მიდგომას. ეს არის სიმთვრალეში ავტომობილის მართვა და სიჩქარის გადაჭარბება. ვინაიდან და რადგანაც ეს ორი გადაცდომა არის ქვაკუთხედი საგზაო შემთხვევების 90%-ისა. სად არის ყველაზე დიდი დარღვევები? რა უბანში, უბნის რა ნაწილში, ასე ვთქვათ? ყველაზე დიდი დარღვევები, როგორც წესი, დღეის მდგომარეობით იყო, ესე ვთქვათ. ჯერ ვთქვათ გადაჭარბება სიჩქარის და მე ვთქვათ სიჩქარის, დიახ, სიჩქარის გადაჭარბება ხდება იქ, სადაც გზის სავალი ნაწილი იძლევა მაგის საშუალებას. ეს არის ტრადიციულად სანაპიროები, ეს არის ვერესხეობა, ეს არის ვაკესაბურთალოზგა და ასე შემდეგ. იმისთვის რომ თქვენ გქონდეთ წარმოდგენა მაგაზე, თუ როგორ მუშაობს, რა ეფექტურობით მუშაობს რადარები, მე მოგიყვანთ აი ესეთ მაგალითს. ჩვენ რადარების დაყენება დავიწყეთ დაახლოებით 2 თვის წინ. Და დავინტერესდით რა შედეგი იყო 2 თვის განმავლობაში გასულ წელს, როდესაც რადარები არ იყო დამონტაჟებული და რა შედეგი გვაქვს დღეს მდგომარეობით. აი თბილისში განლაგებულ რადარებთან მიმართებაში აი ეს სტატისტიკა არის ესეთნაირი. გასულ წელს 2 თვის განმავლობაში იმ ადგილებზე, სადაც დამონტაჟებულია რადარები დღეს მდგომარეობით, იყო 22 ავტოსაგზაო შემთხვევა სიკვდილიანობით. დღეს მდგომარეობაში იგივე ადგილებზე არის მხოლოდ 2 ავტოსაგზაო შემთხვევა სიკვდილიანობით. რაც შეეხება სხვა პრობლემატურ ადგილებს, იმ ადგილებზე, სადაც ჩვენ დავაყენეთ რადარები, გასული წლის აი ამ პერიოდში, ორ თვეში, მოდიოდა საგზაო შემთხვევების 67%.
anu tbilisi rats xteboda sagzao shemtkhovebi im shemtkhovebi 67% modioda im adgilebze sadats dges tbilisi aris ganlagebuli radarebi dges dgomareobit am adgilebze modis mkholot da mkholot 9% me vtvli rom es machvenebeli ki es aris statistika mara es qvelaze kargi logika imtoro es tsalsakhat gvichvenebs imas tu ra ari da rogor amastan ertad me minda ragats ai jarimebis ragats mimokhilvas shevekho საგრძნობლად იკლო გამოწერილი ჯარიმების რაოდენობა. Თუ შარშან დღეღამის განმავლობაში იწერებოდა პირობითად 2000 ჯარიმამდე, დღეს ჩვენ წერთ მხოლოდ და მხოლოდ 400 ჯარიმამდე. Ანუ 5-ჯერ შემცირდა ჯარიმების რაოდენობა, ესე იგი აი ამ ტექნოლოგიების შემოღების შემდეგ. სტატისტიკა მომაბეზრებელი, ესე იგი რამ არის, მაგრამ გეტყვით რომ ხვედებმა წინა წლებთან შედარებით სიცოცხლე გადაურჩინა 70 ავარიაში მოყოლილ 70% ძღოლებს და გზავრებს, კი. Და დამეთანხმებით ამ ალბათ იმაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ იყო ნებათა ღელვა, როდესაც დავიწყეთ ჩვენ ხვედებზე რეაგირება და იყო სხვადასხვანაირი არ დიამეტრალურად საწინააღმდეგო აზრი, რომ ჩვენ ვერ გავაკეთებთ და ვერ შევეჩვევით. დღეს მდგომარეობით ნებისმიერი მძღოლის პირველი ქმედება მანქანაში ჩაჯდომის შემდეგ არის ღვედის გაკეთება. ეს არის უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი რეფლექსის ტოლფასია, ხო? აი როგორც მანქანის დაქოქვა მძღოლისთვის რეფლექსი, იგივეა ღვედის გაკეთება. რაც შეეხება ალკოჰოლს, მე კიდევ და კიდევ გავიმეორებ აი ესეთ შედარებას. ამ ქვეყნად არსებობს შეუთავსებელი რამე, მაგალითად დენთი და ცეცხლი. აი ალკოჰოლი და საჭე არის იგივე დენთი და ცეცხლი, რომელთა გვერდიგვერდ ყოფნა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ამას მოყვება სავალალო შედეგი და დღეს მდგომარეობით უკვე მძღოლების მე დარწმუნებული ვარ, რომ უმეტესობა და ნუ 100% თუ არა 95 უკვე თავისუფალია აი ამ მავნეჩვევისგან. ალბათ იმიტომ, რომ ადრე როდესღაც წლების წინ საჭესთან ასვა მდგომარეობაში ჯდომა ითვლებოდა როგორც რაღაცნაირი აი ვაშკაცობის გამოხატვა, ხო? დღეს მდგომარეობით საზოგადოებაში გაბატონებული აზრი არის ისეთი, რომ ეს მოვლენა აღიქმება როგორც უკაცრავად უზნეობა და როგორც ალოგიკური მოქცევა, რომ რა გჭირს შენ ისეთი, რომ შენ ნასვამი ჯდები საჭესთან, მაშინ როდესაც ტაქსის სერვისი იმდენად განვითარებული, რომ ქალაქის ნებისმიერი ადგილიდან პირობითად 10 ლარად მიგიყვანს და წამოგიყვანს, ესე იგი ტაქსის ძღოლი და რატო იგდებ საფრთხეში თავს შენ ძღოლი და რატო უქმნი საფრთხეს დიახ სხვას. კანონთან მიმართებაში მაინც შედის ცვლილებები. ზოგიერთი ჯარიმი საფაზური დაიკლებს, ზოგი განახევრდება. აგრეთვე იცვლება ავტომობილის სანომრე ნიშნებიც, რომლის შეცვლაც ნებაყოფლობითია და მალე შევა ექსპლუატაციაში. არ გადართოთ, რეკლამის შემდეგ თქვენი ხილავთ. Rubrikaში ავტორბოლო ცნობილ სახეებთან ერთად გადაცემის სტუმარი ბახო მამალაძე. ავტომობილი Bentley Continental. ჩვენი რუბრიკა ავტორბოლა ცნობილ სახეებთან ერთად და ჩვენი მეულუდ მელაძე უცვლელი სპორტსმენი და გონშიკი. მოდი, წახოთ რა ხდება ჩვენ დაფაზე. რა ხდება დაფაზე? დაფაზე ხდება პირველი სამეული. ისე ლიდერობს, ჩელე ლიდერობს. თუმცა ბევრი მოასპარეზე იყო, მაგრამ მაინც ლიდერობს. ჯავახიშვილი ისე მეორე ადგილზე რჩება და იმიტომ რომ ბევრ შეცდომას უშვებენ ჩვენი სტუმრები, ვერ უმჯობესდება, ანუ ზედა სამეული რაღაც ვერ უმჯობესდება. ისე ვისაც რჩება.
იმედი მაქვს რომ ჩვენი მომდევნო სტუმარი აი აქ რაღაცას შეცვლის და გთხოვ შენ თქვა ვინ არის ესე იგი ჯერ ვინ არის? როგორც წესი შენ ყოველთვის მიმალავ ჩვენს ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის ვახო მამალაძე, რომელიც არის ჩვენი საინფორმაციო სტამპონი TV სამზე, საინფორმაციო სტამპონი და ისიც. მოგესალმებით. როგორ ახარ? გამარჯობა, მეგობრებო. ხო იცი დღეს რატო ხარ ჩვენთან? კი, გამოცდის წინაშე დამაყენეთ, გავიგე. ანუ შეძლებ თუ არა გაამჯობესო დრო. ნახოთ, შევეცდებით. ანუ ინფორმირებული ხარ? საკმაოდ. რა შარში ხარ? დაახლოებით ხვდები, მაგრამ სანამ ტრეკზე არ შევალ, ნუ ანუ ჩვენ გადაცემებს ხო უყურებ და ხო იცი როგორ იარეს? სადუშობდნენ შეცდომებს. დაახლოებით ხვდები, ყველაზე რთული მონაკვეთიც ვიცი, თუმცა ეს ტელევიზორიდან სულ სხვანაირად ჩანს, როცა უკვე ტრეკზე ხარ, მაშინ სხვა ემოციები, სხვა ფიქრები გადმოდის წინაპლანზე და სულ სხვანაირად იქცევი, ასე რომ მაგას მაინდამაინც დიდ მნიშვნელობას არ ვანიჭებ ჩემს გამოცდილებას თეორიულს, ესე ვთქვათ. აი გამოცდილება ახსენე, როგორია შენი გამოცდილება საერთოდ? Ну, რულთამზე ვარ საკმაოდ დიდი ხანია. ეხლა მყავს GP, Nissan Pathfinder-ი, მაგრამ მთელი ახალგაზრდობა ვანიჭებდი უპირატესობას BMW-ს, მარკის ავტომობილებს. მაგ უპირატესობას ეგ გარკვეული კიდე უგვაქვს, იმიტომ რომ ეს ავტომობილიც უკანა წამყვანია. კი. ახლოს ხოთეშორის. მაგრამ ერთ პატარა შევას მოგცემ, ის რომ ის ხაფანგები რომელიც ეკრანზე ჩანდა არც ისეთი საშია როგორც ჩანს პრინციპში და ანუ მე უკიდურესობაში არ გადავარდეთ, იმიტომ რომ ძალიან ვიფრთხილოთ, ცუდი რო არ კონდეს. გვინდა არ გვინდა უნდა ვიჩქაროთ რომ ამ დაფაზე სადღაც გავიმჯობესდეთ, სევი თავიციოთ. Ну პირველ სამეულში მაინც მოხდეთ. კი. პროგრამა მინიმუმი. შენი მისია დღეს. პროგრამა მინიმუმი ეს არის, რა თქმა უნდა. გითმობ ბანკანას, მე უნდა დაგიჯდება გვერდით და ალბათ ვენცით. წარმატებას გისურვებ. 3 2 წავიდა. რომ მე და აიქ მოკედი ხო ეს გაიარე და წავიდა ნუ კარგავ დროს. ანუ ზედმეტად სიფრთხილეს არ არის გავიდა. ეს 3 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
odram gajubes echi ma. Isi kiti ra maxsoda tsegandro gaviare. Si solidan megona ro mart marjunu gamodiodi ar maxsod dros kar gavo ro mitkhare. Ho. Maxsoda ro marjunu ina shemosuli qavi ar chshevkhede. Ho. Ho, ai gimitoro ai mand da karge. Vaho mamaladze, ai gadmovidnen isins da vnakhot ra dros da afiksirebs chven dafaze. Aba, rogor ari sakme? Nem zatau. Mevlut, rogori ara. Serul cargi iqo, anu shesruleba iqo, cargi. Ond zedmetad putkhili ragas momentshi da kho echi vaqs. Esme ras mevqdits ro ik nanakhi gak shen, itsi rogor tsuraven da i zan putkhilat gai ara. Tutsa i rogor tsvizaxti ra, teoriul tsodnas didi mishnoloba ara akt kho, aik svel monakvetshi. Ratomgat vipikre, ratomgat maxsouda ro marjniu gzeldeboda gze, tumsa pirdapir midioda da imand daukarge dro meuludmats igve mitsqa am monakvetshi daukarget ekha patara dro, mara nu ras vizavt nakhot. Nakhot ra dro achvena. Kvitras tavari mzaji, tavari mzaji tkhol gadmogze dro. Aba, ra dro gvak? Tavari mzaji tkhol dro, tavari mzaji. Tavari mzaji 00 43 0 43 60 60 Arada arada ai Aba vnakhot ra dro achvena Sheleba momit kvas upro metits davkarget ese igi ai is 3 romelis ik davkar miparvashi davkarget ik 3 anu fekhakrebit miudiodit tumtsaga shegozdro gagvinitarobina tsla magats chkare chavichochet dabla kargia ro rom dabla ar moukhdit magram tsudi aro zalyan magla ar moukhdit da mesame pozitsias mesame adgili shemdegits da shemdeg tsels ara shemdeg sezonze
მე ადგილი. კარგი იყო ახლა. მინიმუმი შესრულებულია. მინიმუმი შესრულებული. არა, სულ ცოტა გვინდა და რომ მეორეზე მაინც ყოფილიყავით. სიფრთხილე იყო სადაც 1 წამი წამნახევარი. Ну 1 წამი წამნახევარი აქ უკვე პირველი პოზიცია იყო პირდაპირ. არა უშავს რას ვიზამ. არა, თავარი მონაწილეობა. რა თქმა უნდა. და არა მოგება, მაგრამ მოგება მაინც კარგი. მოგება თავი. აი, მე წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე უს დიდი მადლობა. მე და მეუღმელაძე დაგემშვიდობებით დროებით და აბა, კარგად. ნახვამდის. ჩვენს დავემშვიდობთ ერთი კვირთ. როგორი მაგა? არა და რა დასანანი იყო ის. აბა, აი მართლა წამი, წამი და აკ. წამი იყო შანსი, აშკარა იყო შანსი უკეთ მეულო. აი, შეიძლება რომ გაე აკეთ ზედმიწევნი ზუსტად ვიარეთ პრინციპში ბევრს რაფერს აიქ დაკარგა მოვიგებდით ხო იქ ძალიან ბევრი დაკარგეს მე ვიტყოდი რომ წამზე მეტიცა შეიძლება ორი წამის კი დავკარგეთ იმიტომ რომ ზედმეტად ფრთხილად მივდიოდით იმდენად ფრთხილად რომ სალონში მე ვერ ვითმენდი რომ მე ვთქვი ზედმეტია სიფრთხილე ცოტა უნდა ადრე ამჩქარდეთ მაგრამ არა უშავს რას არა ნუ ეგრეა თავარი მონაწილეობა მაგრამ რას იზა მოდი ჩვენ მაყურებელს ჩვენი რუბრიკით ერთი კვირ დავამშვიდობოთ და ნახოთ ვინ იქნება შემდეგი. მომავალ შეხვედრამდე. კარგად. ეს ავტომობილები ყოველთვის განსაკუთრებულია. მას პედულობენ, როდესაც აღარ ყოფნით BMW, Mercedes-ი, Audi და გინდა რაღაც გამორჩეული, ძვირფასი. ამიტომაც დღეს გთავაზობთ Bentley Continental-ს. Bentley Continental GT ორკარიანი, 4-ადგილიანი ლუქს კლასის ავტომობილია, რომელსაც 2003 წლიდან Bentley Motors-ი აწარმოებს. ოდნავ ხისტია მანქანა, შეიძლება საბურავების ბრალიც არის. მე არ მეგონა თუ Bentley-ი ესეთი ხისტი იქნებოდა, ჩვენ 4-კარიანი უკვე ადრე გავტესტეთ ამდა გადაცემაში, რომელიც იყო საკმაოდ რბილი. Ну, ეს ბიზნეს კლასია, იცით აბა, მithumetes უგანჯდომა ძალიან კარგია იმ მანქანაში. მიუხედავად მისი დიდი გაბარიტებისა, მასში მხოლოდ 4 ადამიანის ადგილია. ხოლო Bentley Motors-ის განცხადებით, მასში თავისუფლად ჩაეტევა მაღალი ადამიანი, როგორც წინა, ასევე უკანა სავარძელში. ოღონდ უკანა მგზავრისთვის ფეხის დასადები ადგილი ცოტა პატარაა. როგორც ხედავთ, იდეალური ხარისხი, ყავით გაწყობილი. საჭე, უბრუნდება თქვენს მიერ წინასწარ დაყენებულ პოზიციას და ხედავთ არის ალკანტარით გაწყობილი. შუაში რა თქმა უნდა ყავი. მოდი ახლა მოусმინოთ ძრავის ხმას. წელს საზოგადოებას წარუდგინეს Bentley Continental GT Speedy და ის იქცა ყველაზე სწრაფ ავტომობილად Bentley-ის ისტორიაში. მაგარი გერმანულის და ინგლისური ფარისხის ერთმანეთში შერწყმა. რადგან ეს ავტომობილი არის ინგლისური, სამაგიეროდ მას აქვს V-ტიპის 12 ცილინდრიანი ძრავი, Volkswagen-ის ძრავი, ისიც ალბათ Phaeton-ში აბენებდნენ ამ ძრავს და სიჩქარის კოლოფიც. აი რომ დახედავ ეს ძვირფას მანქანას, აი რაც ყველაზე წარმეგული დამწვა, რაღაცა ესეთი უბრალო სიჩქარის კოლოფი, რომელიც Volkswagen-ებში ხდება, მე მგონი, არც ისე კარგია. ექვსი ლიტრი, ორმაგი ტურბინა, 12 ცილინდრი. ეს არის Bentley Continental-ის გული. რაც შეეხება მის დადებით მხარეებს, ავტომობილს ნამდვილად ბევრი აქვს. პირველ რიგში მართვის სისტემა. შეიძლება ითქვას, რომ ის იდეალურია და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მისი მოვლაც არ ჩდება ძვირი.
ვინაიდან ის Volkswagen-ის ბაზაზე აგებული. ახლა მე მინდა ეს მანქანა შევადო რომ Mercedes CL-ს 63 ძრავით, ანუ ლიტრაჟი 6 ლიტრიანი ორივეს, ცხენის ძალები თითქმის თანაბარი აქვს, ხარისხი და კომფორტი თქვათ რომ თანაბარია, თუ AMG-ს ვიგულისხმებ, ეს ყავში არის შეგერილი და მანევრირება სავარძლები იქაც ძალიან კომფორტულია და ფასი, აი ფასი უკვე სერიოზული სხვაობაა, იმიტომ რომ თითქმის ნახევარი ღირს Bentley-ს თუ შევადარებთ. რაც შეეხება უარყოფითს, აქ რა თქმა უნდა საწვავის მოხმარების რაოდენობა შეიძლება ჩაითვალოს. როგორც Bentley-ის შემქმნელები ამბობენ, ავტომობილი შეიქმნა ნულიდან და მათი მიზანი იყო გამოსულდათ ორიგინალური კუპე, რომელიც შეითავსებდა როგორც სპორტულ ხასიათს, ასევე მდიდრულ სტილს. ეს მათ ნამდვილად გამოუვიდათ. Bentley Continental GT-ის ტექნიკური მონაცემები კი ესე გამოიყურება. ავტომობილის მაქსიმალური სიჩქარე 318 კმ/ საათში. მას გააჩნია 575 ცხენი ძალა. 0-დან 100 კმ-მდე ავითარებს 3.2 წამში. ცილინდრის რაოდენობა გახლავთ 12. საწვავის მოხმარება: ქალაქში 25 ლიტრი, ქალაქგარეთ 11.6 ლიტრი. GT-ის მეორე თაობა 2010 წლიდან გამოდის. მიუხედავად იმისა, რომ ავტომობილი Volkswagen-ის ბაზაზე იწყობა, ის მაინც რჩება ბრიტანული ავტოკონცერნის ერთ-ერთ წამყვან სახედ.